2025 წლიდან შორმანდილებზე მიკროავტობუსებით მგზავრთა საქალაქთაშორისო გადაყვანა იკრძალება. ამ და სხვა თემებზე რამდენიმე წუთში გიყვებით. 2023 წელს ევროკავშირმა საქართველოში მცირე და საშუალო საწარმოების განვითარებისთვის 84 მილიონი ევროს ინვესტიცია განახორციელა. შარშან EU for Business ინიციატივის მეშვეობით მხარდაჭერა 19000-ზე მეტმა მცირე და საშუალო ბიზნესმა მიიღო. მოსახლეობის საპენსიო დანაზოგების მოცულობამ 5 მილიარდ 700 მილიონ ლარს გადააჭარბა, ხოლო ჯამურმა ამონაგებმა 1 მილიარდ 300 მილიონ ლარს. ტეილორ სვიფტი მსოფლიოში უმდიდრესი ქალი მომღერალი გახდა და მისი ქონება მილიარდ 600 მილიონ დოლარს აღწევს. ამ შედეგით სვიფტმა ყველაზე მდიდარი ქალი მუსიკოსების სიის სათავეში რიანა ჩაანაცვლა. TBC კაპიტალის ცნობით წელს გლობალურად სამშენებლო მასალებზე მოთხოვნის შემცირებაა მოსალოდნელი. სამშენებლო მასალების მსოფლიო ბაზარზე 2-3% ფარგლებში კლებას პროგნოზირებენ. მოგესალმებით, ეს BMG-ა რეგიონის წამყვანი ბიზნეს მედია სააგენტო, მე ნუცა შუბაშვილი ვარ და ეკონომიკისა და ბიზნესის სიახლეების შესახებ ვიყავით. ბიზნესმენ თემურ ჭყონიას შეფასებით ევროკავშირის მიერ საქართველოსთვის დაფინანსების შეჩერება იმას ნიშნავს, რომ საქართველოს ნდობა აქვს დაკარგული. BMG-სთან ინტერვიუში ევროკავშირის დაფინანსების მნიშვნელობაზე საუბრისას თემურ ჭყონიამ აღნიშნა, რომ ევროკავშირის მიერ მოლდოვასთვის დაფინანსების გაზრდა, ხოლო საქართველოსთვის დახმარების შეჩერება იმას ნიშნავს, რომ ჩვენს ქვეყანას იმიჯი აქვს შელახული. ბიზნესმენი აცხადებს, რომ მისთვის საქართველოს მთავრობის პოზიცია დაფინანსების შეჩერებასთან დაკავშირებით მიუღებელია. ჩავიდა ევროკავშირის პრეზიდენტი და მოლდოვის მისცა 1.8 მილიონი ფონდი არის გამოყოფილი მოლდოვაში. ხო სიმართლეა? ეს სიმართლეა. რამის ვარბულა მე და შენ რამე ზოგი ეს სიმართლეა. ევროკავშირმა გამოიტანა დადგენა ჩვენ არ გავძლებთ კაპექს. რა ვქნათ ახლა? ეგეც სიმართლეა. ესაც ხო სიმართლეა. ეს აქ ბედაშენ დეპულებს სად არის ოპოზიციური თემა? არ გავძლებთ. და როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ არ მოგცემენ და მოგცემენ, ეს რა პასუხი? ეს პასუხი ჩემთვის მიუღებელია. თუ 1.8 მილიარდს არ გვაძლევს თქვათ რომელიმე ქვეყანა ან ორგანიზაცია და შენობა ეს ამჭირდება, მეორე უნდა ნახო მეორე 1.8 მილიარდს დააბალანსო. მიკროავტობუსის მძღოლებს შესაძლებლობა ექნებათ ავტობუსის მძღოლები გახდნენ და მუშევარი არავინ დარჩება. სახმელეთო სატრანსპორტო სააგენტო 2025 წლიდან შორ მანძილებზე მიკროავტობუსებით საქალაქთაშორისო მგზავრთა გადაყვანას აკრძალვის საკითხს ეხმაურება. როგორც ცნობილია, მომდევარი წლის ივნისიდან საქართველოში ერთმანეთთან 150 კილომეტრით დაშორებულ ქალაქებს შორის მიკროავტობუსებით მგზავრებით გადაყვანა. რეგულარული გადაყვანა უკვე აიკრძალება ტექნიკური რეგლამენტის მიხედვით თბილისის, ქუთაის, ბათუმის, ზუგდიდის და თელავს შორის საქალაქთაშორისო მგზავრთა გადაყვანა M3 კატეგორიის ავტოსატრანსპორტო საშუალებით, ანუ ავტობუსებით უნდა მოხდეს. რა იცვლება მომავალი წლიდან როგორც მგზავრებისთვის, ასევე ბიზნეს ოპერატორებისთვის? ანუკა ჯოხაძე ესაუბრა სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტოს ხელმძღვანელს და დეტალებით უკვე პირდაპირ ეთერში გვერდება. ანუკა მოგესალმებით და გისმენთ. ნუცა, რეგულაციას, რომელიც მიკროავტობუსებისთვის მგზავრობის გადაყვანასთან მიმართებით მომავალი წლიდან გარკვეულ შეზღუდვებს აწესებს, როგორც მგზავრობისგან, ისე მძღოლებისგან დიდი გამოხმაურება მოჰყვა. შესაბამისი შეფასებები იყო განსხვავებული, თუმცა ისმოდა მათ შორის კითხვები, რომელიც არსებული ტექნიკური რეგლამენტის ბუნდოვანებას უკავშირდებოდა. როგორც ცნობილია, 2025 წლის 1 ივნისიდან თბილისის, ქუთაის, ბათუმის, ზუგდიდისა და თელავს შორის საქალაქთაშორისო მგზავრთა გადაყვანა ავტობუსებით უნდა მოხდეს. სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტოს ხელმძღვანელი BMG-სთან ახალი რეგულაციის დეტალებზე საუბრობს და ამბობს, რომ მისი მიზანი მგზავრების უსაფრთხოება და კომფორტია. ლევან გამყრელიძის თქმით, რეგულაციის შესახებ ბიზნესი ინფორმირებულია და ისინი მგზავრობას გამოთქვამენ ახალი ავტოსატრანსპორტო საშუალებების შეძენასთან დაკავშირებით. შესაბამისად, მისი შეფასებით, ქვეყანას დღეს აქვს რესურსი, რომ შორმანძილებზე მგზავრობის გადაყვანისას სრულად მოხდეს მიკროავტობუსების ავტობუსებით ჩანაცვლება. რაც შეეხება კითხვას, თუ რა ბედიელი თმით მიკროავტობუსის მძღოლებს, რომლებიც საქალაქთაშორისო მგზავრთ გადაყვანებს დღესაც ახორციელებენ, გამყრელიძე პასუხობს, რომ მიკროავტობუსის მძღოლებს შესაძლებლობა ექნებათ ავტობუსის მძღოლები გახდნენ და უმუშევარი ამ შემთხვევაში მისი შეფასებით არავინ დარჩება. ავტობუსს არ შეუძლია მაღალი სიჩქარით სიარული, მას აქვს სპეციალური და მოწყობილობა დაყენებული, რომელიც არის სიჩქარის შემზღუდველი მოწყობილობა. შემდეგ არის კომფორტული. რაც შეეხება მძღოლებს,
ეს ხალხი როგორც დღეს გადაადგილდება ემორი კატეგორიით, იმ ემსამ კატეგორიასაც დაჭირდება მძღოლები, რა თქმა უნდა. ეს მძღოლები შეიცვლიან ავტომანქანებს და გადაჭდებიან ემსამ კატეგორიაზე, ანუ ავტობუსებს. არის რესურსი ამისი, მეგეონები, ადგილობრივი რესურსიც არის. ჩვენ სახელმწიფო არ ვერევით, ეს მიცემული გვაქვს ბიზნესზე. ძალიან ბევრი ბიზნესმენი მე როგორც ვიცი დაინტერესებულია დღეს შემოყვანის M3 კატეგორიის ანუ ავტობუსების შემოყვანით, ასევე ადგილობრივ ბაზარზე არის, მაგრამ ისინი არიან გაფანტული ქალაქის სხვადასხვა რეგიონში, ქალაქის სხვადასხვა ადგილებიდან გადიან. ესენი მიეცემა ძაბრისებრი პრინციპი და ყველა აბსოლუტურად გავა ავტოსადგურები. რა შეეხება დანარჩენ მოუწესრიგებელ ინფრასტრუქტურას, ისინი რომელიც ვერ გაიღვის თეგდათვალიერებას, რომელიც არის მოუწესრიგებელი, რომელიც მანქანას არის სატვირთო გადაკეთებული სამგზავროდ, ესენი ჩვენთან ვერ გაიღვიან ლიცენზირებას და ამიტომ ეს მანქანები გადაკეთდებიან ან სატვირთოდ, ან გადავლენ რეგიონებში სამუშაოდ, როგორც სატვირთო ავტომობილები. საქალაქთაშორისო მგზავრთა გადაყვანის მიმართულებით ქვეყანაში რეფორმის განხორციელება წლების განმავლობაში გეგმებოდა, თუმცა შესაბამისი ნაბიჯების გადადგმა მხოლოდ ჩარშან დაიწყო. მგზავრთა გადამყვანი ოპერატორები მგზავრობის გადაყვანას მომავალი წლიდან, როგორც ცნობილია, ლიცენზიის გარეშე ვეღარ შეძლებენ. შესაბამისი სერტიფიკატი დასჭირდებათ ქვეყანაში მდებარე ავტოსადგურებსაც, რომელიც სამ კლასად დაიყოფა. სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტოში ამბობენ, რომ სერტიფიცირების პროცესში ავტოსადგურების მფლობელებმა ინფრასტრუქტურის მოწყობაზე მუნიციპალიტეტებს უნდა მიმართონ შეათანხმო პროექტები, რომლის შემდეგაც მოხდება 5 წლის ვადით სერტიფიკატის გაცემა. მათი ინფორმაციით, მომავალი წლიდან საქალაქთაშორისო მგზავრთა გადაყვანები მხოლოდ ავტოსადგურებიდან განხორციელდება და ავტობუსები ქალაქის სხვადასხვა წერტილებიდან გასვლას, როგორც დღეს ხდება, ვეღარ შეძლებენ. სიახლეებს შორისაა ისიც, რომ შორმანძილებზე ავტობუსებს შუალედური გაჩერებები ექნება, სადაც მგზავრობისას ისინი შესვენებას შეძლებენ. დასავლეთის მიმართულებით ასეთი გაჩერებას დესტაფონში მოეწყობა, სადაც როგორც მძღოლები, ისე მგზავრები შესვენებას შეძლებენ. ამ ინფრასტრუქტურის პირობების დაკმაყოფილებას უთანხმებენ ადგილობრივ თვითმმართველობებს, ანუ თბილისში შეუთანხმებენ თბილისის მერიას, ხოლო ადგილობრივ თვითმმართველობებს, მაგალითად რაჭაში, ადგილობრივ თვითმმართველობებს ინფრასტრუქტურულ პროექტებს. ამის შემდეგ მან ჩაატარებენ ექსპერტიზას, თუ არის ეს დადგენილებასთან შესაბამისობაში. ამიტომ აქედან გამომდინარე, შემდეგ მოგვმართავენ ჩვენ და ჩვენ მივცემთ მათ სერტიფიკატს. დღეს არის იცით ქაოტური სიტუაცია, ნებისმიერი ადგილიდან შეუძლია გადამზიდავს გავიდეს ასე თუ ისე მიმართულებით, დასავლეთის მიმართულებით და აღმოსავლეთის მიმართულებით. ჩვენ მივეცეთ ამ ძაბრისებრი პრინციპი და ყველა გადამზიდავი აუცილებლად უნდა გავიდეს ავტოსადგურიდან. დანარჩენ შემთხვევაში იქნებიან დაჯარიმებული. მოსახლეობის უსაფრთხოება არის პირველ რიგში და შემდეგ არის კომფორტი. დღეს არ არის კომფორტი, არ არის უსაფრთხოება დაცული, გზებზე ხდება ბევრი შემთხვევები და აქედან გამომდინარე ეს რეგულაციები მიიღო სახელმწიფო. კიდევ ერთი სიახლე, რომელიც რეფორმის ნაწილია და რომელიც მომავალი წლიდან ამოქმედებს, ბილეთების ელექტრონულ სისტემას უკავშირდება. სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტო ბილეთების ონლაინ სისტემაზე მუშაობს, რომლითაც საქალაქთაშორისო ტრანსპორტში ადგილის შეძენას როგორც საქართველოს მოქალაქეები, ასევე ტურისტები შეძლებენ. ავტოსადგურებს ექნებათ განრიგები. ეს განრიგები იქნება ჩვენთან შეთანხმებული, მაგალითად თბილისის ზესტაფონის, თბილისის ქუთაისი, თუ რომელსაც უნდა გავიდეს, რომელსაც უნდა ჩავიდეს, იქნება მიბმული ელექტრონული ბილეთები. ჩვენ აუცილებლად გავგვარ ბილეთები ჯი ნებისმიერი სხვა პლატფორმა, რომელიც იქნება, იქ იქნება გამთავსებული, როგორც მაგალითად მინდა მაგალითზე მოვიყვანო კენიგზის ბილეთები. ასევე ადგილზე იქნება შესაძლებელი სალარო, იმენ გვინდა რომ ტურისტისთვის და ადგილობრივი მოსახლეობისთვის გავაკეთოთ, რომ იცოდეს რომელ საათზე ადამიანი გავა ავტოსადგურიდან განრიგით და რომელ საათზე ჩავა მაგალითად ბათუმში. დღეს ხდება საერთოდ ქაოტური სიტუაცია, რომ სანამ არ შეავსეს ავტომანქანას გადამზიდავი, მანამდე ვერ მიდის. რაც შეეხება მინივენებს, რომლებიც დღესაც ახორციელებენ რეგულარულ შიდა სამგზავრო გადაყვანას, სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტოში ამბობენ, რომ რეგულარულ გადაყვანებს ვერც ეს სატრანსპორტო საშუალებები ვეღარ შეასრულებენ და მათ მოუწევთ ტურისტულ მომსახურებაზე სრულად გადასვლა. მადლობა ანუკა, ეს ანუკა ჯოხაძე იყო, რომელმაც საქალაქთაშორისო გადაყვანასთან დაკავშირებული სიახლეები გაკვეთნა. ანდროისთვის საქმის კურსი დასრულებულია, ჩვენ ერთმანეთს უკვე 15:30-ზე შევხვდებით დროებით.